მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ დილის პროგნოზები და აი ისეთი საჯარო გაშლები, როგორცაც შემოგთავაზებთ დღეს, აი ეხლა. დღეს ვექნება საუბარი ასე თემაზე. ენერგიებზე ვისაუბრებთ. Energiebze, რომლებიც გვმართავენ, რომელსაც მოძრაობაში მოვყავართ. Energiebi pozitivuri და negativuri energiebi. Vnachot, aba, ra energiebtan gakht tken sakme. Ra energiebi mozraoben tkvens qoveldghiur tskhovrebashi. Ra energiebs moqavkhart mozraobashi. Tken sinashia Osho Zen Taro. Romeniți gaișliba schemis mihedit. Darcit videos bolonde. Darcit videos bolonde. El a situa verset pe de pitrom rezonil de stuntan mi marte bașir. Am din atât ce s-a resagea rogașla. Și el va arăta să-i set informația ce am o vides. Mai tkventiton dagvedit. Tkventiton dagvedit. Romeli inada deba ra informația rezonil de bat cuentan mi marte bașir. Ai zicne bat cueni. Ეგეთ არ იშლება სქემის მიხედვით. Პირველი ენერგიები, რომლებიც მხარს გიჭერენ თქვენ ამ ეტაპზე. Პირველი. მეორე ენერგიები, რომლებიც თქვენს წინააღმდეგ მუშაობენ. მესამე თქვენი შემოქმედებითი უნარები, თქვენი საქმიანობა. Tkveni sakmianoba tavis gatanis miznit. Ai ras sakmianobt, ras shegitsliat. Unari. Tkveni. Meotxe. Tkveni sakmianoba rats qvelasvis khilulia, rats shesamchnevia. Ras mogitantes es sakmianoba. Da mekhute. Tkveni sulieri aspekti. Să interesua, ho? Vă vnachut. Pirveli. Energie pe romlevit mhars gijeren tkven am etapse. Ძალიან bavshor nabijebs tkalt. Ძალიან subtasulis adamiani khart. Ძალიან miamiti khart. Tkven ar khart mzat. Ai roi tkven ai am. Am tskhovrebis ki arada. Ai am situatsiebistvis ar khart tkven mzat. Rats khdeba. Საკმაოდ მძიმეა ცხოვრება, მინდა გითხრათ დღეს. დღეს თუ ადამიანს არ აქვს ერთი, ორი, სამი, ოთხი პროფესია, ისე ძალიან ძნელია ცხოვრება და თავის გატანა. თქვენ საკმაოდ მიამიტი ხართ, საკმაოდ სუფთასულის ადამიანი ხართ და დგამთ ძალიან ისეთ წინ დაუხედავ ნაბიჯებს. ძალიან წინ დაუხედავ ნაბიჯებს. თქვენ ვერაცნობიერებთ თქვენს ნაბიჯებს. Თქვენ ვერაცნობიერებთ, რომ ეთამაშებით ცეცხლს. Ღმერთმა ქნას, რომ ბედნიერ გზაზე გატაროთ. Მაგრამ ვნახოთ, აბა, ვნახოთ. Ენერგიები, რომლებიც მხარს გიჭერენ. Იცით რა არის, აი რამდენათაც. Აი ბავშვს, საერთოდ ბავშვს ძალიან ბევრი მფარველი ანგელოზები ყავს, ხო? Თქვენ ამ შემთხვევაში რამდენათაც ძალიან სუფთასულის ადამიანი ხართ და მიამიტი, აი შეიძლება ითქვას რაღაცა ახლად ფეხადგმული ნაბიჯებით შეაბიჯებთ რაღაც აი ამ სამყაროში, აი ამ ცხოვრებაში და საკმაოდ ბევრი მფარველი ანგელოზები ყავთ, მფარველი ენერგიები. მეორე ენერგიები, რომლებიც თქვენს წინააღმდეგ მუშაობენ. ეს არის ენერგიები, რომლებიც თქვენს წინააღმდეგ მუშაობენ. Გიყვართ სიცოცხლე, გიყვართ ცხოვრება, გიყვართ ყველაფერი ახალი, რაც აინტერესებს თქვენს სულს, თქვენს გულს, თქვენს ორგანიზმს. Რაც არ განგიცდიათ, ყველაფერი ეს გიზიდავთ. Როგორც აი ღრუბელი იწოლს წყალს, ხო? Აი ისე იზიდავთ ყველაფერს, რაც არის მაცდური. Am găsit, ძალიან ძალიან ვფრთხილად იყავით. Თქვენ გაქვთ
ცეცხლოვანი ენერგია, რომელსაც მოძრაობაში მოყავხართ. Cum გესმით, მოძრაობაში მოყავხართ, აი ამ ენერგიებს, ამ ცდუნებებს, ამ ცდუნებებს. Მესამე, თქვენი შემოქმედებითი უნარები, თავის გატანის უნარები. Ნახოთ აბა, თქვენი შემოქმედებითი უნარები, არანაირი. Არანაირი. Თქვენ არ ხართ მზად, საერთოდ არ ხართ მზად, რომ თქვენი თავი, აი დამოუკიდებლად რომ გაიტანოთ თქვენი თავი ცხოვრებაში. Თქვენ ხართ დამოკიდებული ვიღაცაზე. Აი ეს ვიღაცა, აი ჩათვალეთ რომ ვიღაცა ვთქვათ ღმერთმა დაგიფაროთ, მაგრამ აი რა ვიცი, გათენდა ჩვენიერ დღე და ხო ხედავთ, აი ადამიანები პანდაპუნდად იღოცებიან, ხო? Ყოველ დღე რაღაც ისეთ ინფორმაციებს ვიგებთ, რომ ის გარდაიცვალა, ის გარდაიცვალა, ის მოკვდა, ის და ასე, ხო? Ai daușat თქვენი მარჩენალი, რომელიც მხარში გიდგათ ფინანსურად, daușat აღარ არის. Ან სხვა ქვეყანაში გაემგზავრა. Anu, nu რა ვიცი, რაღაცა მოხდა, რა ვიცით. Ხო, ყველაფერი ხდება. Თქვენ უუნარო ხართ. Უუნარო ხართ აბსოლუტურად. Ჩაკეტილი ხართ. Თქვენი შემოქმედებითი უნარები გაქვთ დაბლოკილი, ჩაკეტილი. Იმიტომ რომ ამის საჭიროებას ვერ გრძნობთ. Ami am unarebis gaakti urebis saqirobas ar gărznobt da ver gărznobt. Ar gărznobt. Hom găsvit, ar gărznobt am etapse. Ez ari mesame. Meotxe, tkveni sakmienoba rats qelasvis shesamchnevia. Nakhot aba. Tkveni sakmienoba rats qelasvis shesamchnevia. Ეხლა აქ რა ხდება? Თქვენ ხართ წარსულზე დამოკიდებული, წარსულზე და წარსულის მოგონებებით თუ აი რაღაცა წარსული ცხოვრება მოყვებათ კიდევ როგორც გაგივლიათ თქვენი ბავშვობა, თქვენი ქალიშვილობა, აი იმაზე დგახართ კიდევ. Იმ დროს როცა უკვე უნდა გამოხვიდეთ თქვენი მასაკიდან და უნდა დაიწყოთ თქვენთვის დამოუკიდებელი ცხოვრება. Აი ეს ორი არკანი ზუსტად მაგაზია საუბარი. Თქვენი უნარების გამომჟღავნება საჭირო და საკუთარი საქმე დაიწყეთ. Თუნდაც ეს იყოს ქსოვა, თუნდაც ეს იყოს ქარგვა, თუნდაც ეს იყოს რაღაცა დააკურა რაღაცაზე, რაღაცა ცოდნა შეიძინეთ, რაღაცა მნიშვნელოვანი რაღაცა, ისე რომ შეძლოთ საკუთარი თავის რჩენა. Მაგისი თქმა მინდა, რომ აი თქვათ რომ აი მე ჩემ თავს ვოვლი. Მე შემიძლია ჩემი თავის გატანა. Ხომ გესმით? Აი ეს უნდა შეძლოთ თქვენ. თქვენი სულიერი ასპექტი. სხვადასხვაგვარად გეფიქრებათ თქვენი მდგომარეობა. Ბევრს ფიქრობთ ამაზე. Ბევრს ფიქრობთ. თქვენ ფიზიკურადაც და სულიერადაც მარტო გრძნობთ თავს. Მარტო აბა ვნახოთ რა განაპირობებს ამას. Რა განაპირობებს? Ამას განაპირობებს თქვენი მორალური ხასიათი, თქვენი აღზრდა, თქვენი გამოცდილება, რომელიც არც ისე ბედნიერი არ არის, აი ეს გამოცდილება და სწორედ აი ამ გამოცდილებით და აი ამ თქვენი მორალურობით რომ ინახავთ თავს, ხო გესმით? Რაღაცნაირად ინახავთ, ინარჩუნებთ თავს, მაგრამ თან ხართ ვიღაცაზე დამოკიდებული, ვიღაცაზე მიბღაუჭებული, ჩაკიდებული. ხელი გაქვთ ჩაკიდებული, რომ აი გეშინიათ რომ ხელი გაუშვათ. გამოდით ამ შიშებიდან. Გამოდით ამ შიშებიდან და დაიწყეთ დამოუკიდებლად ცხოვრება. Აქ ჩანს თქვენი ძალიან საკმარისია თქვენ გადაადგათ ნაბიჯირო, ძალიან დიდ სისულელეს ჩადიხართ. Ძალიან დიდ სისულელეს და წინ დაუხედავი ნაბიჯების გადადგმას გიყვართ თან. ამავე დროს, ამის პარალელურად. Თან ხომ არ გინდათ წარსულიდან გამოსვლა, მაგრამ თან წინ დაუხედავ ნაბიჯებს დგამთ. Რაც შეიძლება აი ძალიან ისეთი ცუდი შეცდომის მიზეზი გახდეს. Თქვენ ცხოვრებაში. Ხომ გესმით? Თქვენს პირად საკითხებს აბა შევეხოთ. Როგორი იქნება თქვენი პირადი საკითხები და რა ენერგიები ტრიალებს ამ თქვენს პირად საკითხებში?
შეყვარებულობა. Შეყვარებული, მაგრამ არც ისე ბედნიერი. Არ იცით, როგორ მოიქცეთ. Არ იცით. Გონება ვერ კარნახობთ. Მხოლოდ ფიქრობთ იმაზე, რომ გიყვართ და მორჩა. Აქ არის დამთავრებული ყველაფერი. Თქვენ წინ ვერ იყურებით. Არ შეგიძლია წინ ხედვა. Ხო გადადგით ნაბიჯი და შეგიყვარდათ ვიღაცა, მაგრამ უკვე წინ ვეღარ იყურებით. Ვინ არის, რა არის, ამდენად გამოგადგებათ ეს პიროვნება. Მოდით ნახოთ აბა, რამდენად გამოგადგებათ ეს პიროვნება. Აბსოლუტურად აი ქაოსია თქვენს გონებაში. Რამდენად გამოგადგება. Თქვენი მფარველი ანგელოზები სწორი გზისკენ გეუნებიან, რომ წახვიდე, მაგრამ თქვენ არ უგდებთ ყურს. Არ უგდებთ თქვენ ყურს, თქვენს მფარველ ანგელოზებს. Შეიძლება ითქვას, რომ სამყარო გინდობთ. Აი, სამყარო გინდობთ თქვენ. Შეიძლება აი მართლა ხიფათის ქვეშ ხართ ძალიან თქვენი საქციელიდან გამომდინარე. დროულად მოდით გონს, დროულად და დაიწყეთ თქვენს აი ამ დღევანდელ მდგომარეობაზე ფიქრი, რომ სწორ გზაზე დადგეთ. პირველ რიგში თქვენი ადგილი უნდა იპოვოთ. თქვენი მისია, რაღაცნაირად შეიცანით საკუთარი თავი, შემოქმედებითად წარმოაჩინეთ თქვენი საქმიანობა, თქვენი თავი, შეისწავლეთ რამე საქმიანობა, ისწავლეთ, განათლდით, რომ უფრო მეტი შანსები მოგეცეთ. ვა ნახოთ. აი ამ ინფორმაციების გათვალისწინებით, რა შანსები გაქვთ, რა პერსპექტივები გაქვთ თქვენ მომავალში? ნახოთ აბა, ნუ დაახლოებით 5 წელი ვთქვათ აბა, 5 წლის ვადაში აბა, როგორ გხედავთ თქვენ ოშო ძენტაროს 5 წლის მანძილზე? როგორ გხედავთ? ეხლა 5 წელი ისეთი პერიოდი, რომ ამ პერიოდში კი უნდა მოეგოს ადამიანი გონს და რაღაცა გამოცდილებებზე უნდა ისწავლოს რაღაცა. აი ნახეთ. 5 წლის მერე როგორ გხედავთ ოშო ძენტარო? გამოცდილებებზე თქვენ სწავლობთ ჭკუას და სწორი ნაბიჯების გადადგმას. აი ეს არკანი არის საკუთარი თავის შეცნობა, სამყაროსთან ახლოს დადგომა. რაღაც მოკლე წარმატება იქნება და შემდეგ ამ ყველაფერზე დაფიქრება. 5 წელიწადში თქვენ შეიძლება ითქვას, რომ უკვე მოწიფული იქნებით და აი ასეთი გამოცდილებებით უკვე დაბრძენებული და როგორ გითხრათ, გამოცდილი იქნებით, გამოცდილი 5 წელიწადში. აი ეს არის თქვენი 5 წლის ინფორმაცია, პროგნოზი 5 წელიწადში როგორც იქნებით. თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა, რაც მოვყევი, რა ინფორმაციაც წამოვიდა ტაროდან. ვიზედაც მიესადაგება ეს ინფორმაცია მისთვის არის. ხომ გესმით? თქვენ თვითონ მიხვდებით ამას ახლა. ვისანაც უფრო ახლოს იყო ეს მისადაგებული ეს ინფორმაცია. ასე რომ მინდა გისურვოთ, შემოკარგოს ორი ნაბიჯების გადადგმა და ცოტა გამოცდილ ადამიანებსაც დაუჯერეთ. მაგრამ იცით რა არის პრინციპში? რაც არ უნდა დაგარიგონ, ხო? მაინც ხდება ცხოვრებაში აი ის რაღაცები, რაც უნდა მოხდეს. ეს სამყაროდან მოდის თქვენთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის ხდება ეს ყველაფერი. თუ თქვენ თვითონ არ გამოსცადეთ აი ეს ტკივილი, აი ეს შეცდომები, ისე სხვანაირად ვერ ისწავლით. რაც არ უნდა დაგვარიგონ, ჩვენ თვითონ უნდა ვიწვნიოთ აი ეს ტკივილი, ეს დიდი სიყვარული, ეს გულის გატეხვა და ასე შემდეგ, ეს სიყვარულში იმედის გაცხრება და ასე შემდეგ. ეს ჩვენ თვითონ უნდა ვიწვნიოთ, რომ კარგად, ყარად ჩარჯდეს ჩვენს გონებაში, რომ ასე არ შეიძლება, ის არ უნდა შეიყვარო, ის არ გამოგადგება, რომ ვისწავლოთ ადამიანების შეცნობა. იმიტომ რომ სიყვარულის დროს ადამიანს თვალები თქვენ უბრმავდება კი არა და უბნელდება, არც უბნელდება. Ну, ხედვა აღარ არის ისეთი დიდი სიყვარულის დროს, როგორც აი მფხიძელი გონების დროს შეუძლია ადამიანს მშელობა. ასე რომ შემოკარგო, დაუჯერეთ ადამიანებს, თქვენს კეთილ მსურველებს, საკუთარ გულს, შეიცანით საკუთარი თავი და
ისწავლეთ საკუთარ შეცდომებს, ერთი და იგივე შეცდომას, ნუ დაუშვებთ მეორედ, ხო? ხელმეორედ ნუ არ დაუშვებთ ერთი და იგივე შეცდომას. აი ეს შეცდომებზე ისწავლეთ. თორემ შეიძლება უკვე მეორედ და მესამედ უკვე საბედისწერო აღმოჩნდეს ის იგივე დაშვებული შეცდომა. ასეთნაირად თქვენთვის გაიშალა ოშო ზენტარო და ნახეთ ქვევით რა კარტი დაჯდა. აი ეს არის ბედნიერების წარმატების თვით შეცნობის, საკუთარი თავის შეცნობის და ღმერთმა ქნას რომ აი ესეთი იღბლიანი არკანი გაგიძღვეთ, აი ეს იღბლიანი არკანი თავის ინფორმაციით. ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ოშო ზენტარო ასეთ შეკითხვებზე, ენერგიებზე. ენერგიები, რომლებიც მხარს გიჭერენ თქვენ ამ ეტაპზე, მეორე ენერგიები, რომლებიც თქვენს წინააღმდეგ მუშაობენ, მესამე თქვენი შემოქმედებით უნარები, თავის გატანის უნარები, მეოთხე თქვენი საქმიანობა რაც შესამჩნევია და მეხუთე თქვენი სულიერი ასპექტი. ვისაუბრეთ აი ამ თემებზე. კიდევ ერთხელ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, გამოხატეთ მადლიერება ინფორმაციის მიღებაში. ეს მადლიერება საჭიროა თქვენთვის, ტაროსთვისაც, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებებისთვის, ტაროს არხისთვის და რა თქმა უნდა ჩემთვისაც. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას, ჯანმრთელობას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.